krenta. Tu, pa se Boris Universiteti, da Kulisis, Jorn Jovošica, Boris Universiteti, Hekmanec, Tavuskaps, Feta Šeđiks, Jamartas, Lidiš, ali si ja Rome, ti ti namarstvo. Namarstvo, ali Rome je namarstvo. Ja mi rešim, da Rome, magali breše, zvrepen, eto drugi konferencije ti namarstvo. Boris Universiteti, student Hekma, სკოლის მოსწავლეებთან ერთად ექვსაჯარო სკოლაში განახორციელეს სამოქმედო კვლევა, რაც ითვალისწინებს, რომ სკოლა თვითონ ადგენ თვითონ იკვლევს საკუთარ პრობლემებს, მე შემდეგ შეარჩევს ერთ პრობლემას და ზრუნავს ამ პრობლემის გადაჭრაში. ამ მიზნით ამ სკოლებს, ეს სკოლები ჩვენ დავაფინანსებთ და განახორციელეს ეს პროექტები. დღეს საქართველოს სკოლებში საკმაოდ პასიურები არიან მოსწავლეები საკუთარი პრობლემის განაცხადებაში და ჩვენი მიზანიც ის იყო, რომ გავიაქტიურებინა, გვეჩვენებინა, რომ არ არის საჭირო დაეღოთ რაღაცა სახელმწიფოს განაცხადებას მიღებს რაღაცა მნიშვნელოვან რესურსებს იმისთვის, რომ ეს პრობლემა გადაჭრათ. და ჩვენი მიზანი იყო ის, რომ ერთი მხრივ სკოლებს გვეჩვენებინა ეს, რომ შეუძლიათ იყო ძლიერები და მეორე მხრივ გვეჩვენებინა, ვინ შეიძლება იყოს მათი პარტნიორი და უნივერსიტეტი უნდა იყოს ძირითადი პარტნიორი თემის განვითარების, რომ აქ არიან სტუდენტები, პროფესორები, აქტიურობა ცოდნა და ეს სტუდენტები არ უნდა ელოდებოდნენ უნივერსიტეტების დამთავრების იმისთვის, რომ საზოგადოების გაუმჯობესებისთვის დაიწყონ მუშაობა და სწავლის პროცესში მეორე ამას ჩართვა და ჩვენი პროექტი სწორედ ამას. დღეს კონფერენციაზე მოხდა ამ პროექტები, ამ ანგარიშების წარდგინება სტუდენტების მიერ და ასევე გაიმართა დისკუსია. ჩვენ დავწერა ჯგუფები სკოლებში, რომლებიც საუბრობდნენ უამრავ პრობლემაზე, მაგრამ არ საუბრობდნენ გარჩევის გზებზე, არ იცოდნენ როგორ შეესწავლათ ეს პრობლემები და ეხლა უკვე რაღაც გამოცდილება აქვთ და მეთოდებიც აქვთ იმისთვის, რომ შემდგომში ეს პრობლემა გადაჭრათ.